ეხლა ესე იგი ბიჭიკი არის გალეწილი მთვრალი რა და სახში გდია რასაც ქვია გასაითავია გაგლეჯვაზე ისე დღეში არის და ჭიჭიკია დაეძებს ვინმე ლევანას მოსაკლავად დასდევს რა აი სადაც დაიჭერს იქ უნდა მოკლას ვალი აქ და არაძლევს რა და მოიარა მთელი სოფელი რაიონი არსად ვერსად ვერ დაიჭირა ვერ ნახა და ერთადერთი ბიჭიკია სახლიღა დარჩა სადაც არ მიუკითხია და შევარდა ეხლა და ბიჭიკია ბიჭიკია გამწარებულია ესეც დაღლილია უკვე აღარ შეულია მეტი უკვე ბიჭიკია და ბიჭიკას ესვის ეხლა ესე ძილბურაში და როგორც იქნა აწია თავი გადმოიხედა მეორე სართულიდან და აა ბიჭიკია ბიჭო ლევანა იარგი და ხავს აა რაგერა ჯერ წეიყუს ერთი ტი ძება გას ხუნი ჩავ მიშვე ეს მესაზე მოტი მო მაგარი გამწარებული ხოლია რა გიქნა კეთება ძალიან გააბრაზა პირდაპირ გაგებით არა რა თქმა უნდა იქ ეხა სიტყვის მასალა და ძალიან ცნობილმა ქალმა მომიყვა სხვათა შორისაც რომ იმა რომ მოყვა ჩემგან უკვე არ არის პრობლემა კიდე